Opozicias Mamuka Bakhtadze ambobs, rom personalurat Bidzina Ivanishvilis tsinaagmdeg oponentebis mkhridan dausabutebeli erishebi gzeldeba. Mtavrobis metaurma opozitsiis natsils khelmotsaruli da uperspektivots utsoda. Misive tkmit mtavroba mzad aris moisminos kritika im reformebtan dakavshirebit, romelsats atarebs, tumtsa khelisupleba amas ver ismens. Premier-ministri shepazebit opozitsias dges aks ertaderti amtsana, rom moxtes partiis tamzdomaris pironuli diskreditatsia, rats zarumatebeli ikneba Bakhtadzes kritikas opozitsia. Მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ იყო ძალზე კრიტიკული, შეიძლება ითქვას მთავრობის საქმიანობისადმი, კვლავაც გრძელდება ხელმოცარული და უპერსპექტივო ოპოზიციის მხრიდან პერსონალურად მის მიმართ იერიშების მიტანა, ზოგადად ასეთი თავდასხმები და შეურაცხყოფები სამწუხაროდ არის არაკონსტრუქციული ოპოზიციის ძირითადი ხელწერა. ჩვენი ოპოზიციის მხრიდანაც დღეს მათ აქვს ერთადერთი ძირითადი ამოცანა, რომ მოხდეს პარტიის თავმჯდომარის პიროვნული დისკრედიტაცია საზოგადოების თვალში, რაც რა თქმა უნდა იქნება ძალიან წარუმატებელი. ეთანხმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მე ჩემ მხრიდან კიდევ სხვა ეპითეტებს დავამატებდი, მაგრამ ეს ამის დრო არ არის. როდესაც ვისმენთ ემოციურ ფონზე კრიტიკას, როდესაც ვისმენთ ყველანაირად შეუზღუდავ ლექსიკას, უნებრივია ეს არ წარადგება არც ჩვენი ქვეყნის განვითარებას, დემოკრატიულ განვითარებას და არც იმ საზოგადოებას, რომელიც ისმენს. ეხლა ყველას დაავალეს, რომ უნდა აქონ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ არ უთქვამთ, როგორ უნდა აქონ. მათ დაცვა გაიგეს პირდაპირ, ასე ვთქვათ, სიმღერებისა და ლექსების მიზღუნაში და მის ზეკაცად მოხსენიებაში. პრემიერ ბახტაძეს უნდა ახსოვდეს, რომ ივანიშვილის განწყობები არის ცვალებადი და შეიძლება შემთხვევაში ძალიან ხანმოკლე არის მისი კეთილგანწყობა. ასევე მაუნდა იცოდეს, რომ ნებისმიერი პრემიერი, რომელიც აქამდე იყო, იყო ივანიშვილის ძალაუფლების ინსტრუმენტი. ყველა შემთხვევაში პრემიერი არის რამდენიმე მინისტრის მენეჯერი, დანარჩენებს მართავს თავად ივანიშვილი. საკონსტიტუციო